მოგესალმებით. ვიცხებთ მეხუთე თავს. მეხუთე თავში განხილული გვექნება პერსონაჟის ინტერაქცია გარემოსთან. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ დავამუშავებთ კოლიზიის ელემენტებს და კოდში გავიგებთ, როგორ ხდება კოლიზია, ანუ როდის ხდება კოლიზია. Unity-ს აქვს სტანდარტული რამდენიმე ფუნქცია კოლიზიის დაჭერის, ასე ვთქვათ. და ესენია void collision enter 2D-ს ორგანზომილებიანი ფიზიკისთვის, როდესაც ორგანზომილებიანი ფიზიკა ითვლის კოლიზიას და ადგენს კოლიზიას. მას პარამეტრი გადაეცემა collision ტიპის, რაღაც collision 2D ტიპის რაღაც პარამეტრი. ესე იგი, როდესაც კონკრეტული ობიექტის კოლაიდერი, რომელიც სკრიპტშიც გავართ, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენი პლეიერის კოლაიდერი შევა სხვა კოლიზიის სხვა ობიექტის კოლიზიაში, კონკრეტულად კი თქვათ აი ამ ობიექტის კოლიზიაში, მაშინ კომპილატორი კოდი შემოა ლოგიკით აი ამ ფუნქციაში პირველ ჯერზე, როდესაც პირველად შევა. მოდით დავბეჭდოთ რაიმე თქვათ სიტყვა collision, როდესაც შემოდის. დავაკვირდეთ კონსოლს, გავუშვათ თამაში. ესე იგი, ობიექტი შემოვიდა აი ამ პირველ ჯერზე, ესე იგი ერთხელ შემოვიდა მის კოლიზიას და საკუთარი კოლაიდერის დაჯახების ფუნქციაში. მოდი ახვდეთ, დავხვდეთ, ესე იგი ისევ შემოვიდა. კიდევ შემოვიდა. ამდენჯერაც შედის კოლიზიაში ობიექტი, ამდენჯერაც ეჯახება, ესე იგი ამდენჯერაც აი ეს პროცესია, როდესაც ერთი კოლაიდერი და ორი კოლაიდერი ერთმანეთს ედება, ხდება კოლიზია. არის კიდევ მეორე ფუნქცია. ეს არის void on collision stay 2D ნიშნავს, როდესაც ორი კოლაიდერი ერთმანეთს ეხება, აი ეს შეხების პროცესი, ანუ რაც დროს შეხებულები არიან ერთმანეთისთვის, აი ამ დროს ყოველთვის შემოდის აი ამ ფუნქციაში ყოველ ფრეიმზე collision stay collision enter დავაკვირდეთ. ნახოთ collision stay, ნახეთ სულ შემოდის, იმიტომ რომ ჩვენ გავართ და შესულები ვართ კოლიზიის ფუნქციაში. ამდენჯერაც გავართ collision stay, იმდენჯერ შემოდის, ანუ რჩება ასე ვთქვათ კოლიზია. და არის კიდევ void on collision exit. On collision exit არის კოლიზიდან გასვლის ევენტი, ანუ როდესაც ორი სხეული კოლიზიაში დგას და კოლიზიიდან გავა, თქვა ჩვენ შემთხვევაში თქვა დახვდება, ეს არის კოლიზიის დაცილება ერთმანეთთან, აი ამ შემთხვევაში გამოდის, ამ შემთხვევაში ხდება ეს ევენტი on collision exit. ესე იგი ახვდით და ახტომის დროს, როგორც კი ორი კოლაიდერი ერთმანეთს დაშორდა, მაშინვე დაიწერა collision exit. კოლაიდერის ნებისმიერი ტიპის კოლაიდერს დავაკვირდებით, რომელიც ჩვენ სცენაზე გვიდევს, მას აქვს ერთი ველი, ის ტრიგერი. მოდით განვიხილოთ რა არის ტრიგერი. ტრიგერები არის იგივე კოლაიდერები, მაგრამ ისინი არ არის მყარი ზედაპირით, ანუ ჩვენ ისინი შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვეულებრივ კოლიზიისთვის, მაგრამ არა ფიზიკური კოლიზიისთვის, არამედ რაღაც ლოგიკის გადასაწყვეტად. მაგალითად არის კარი სადღაცას და ჩვენ გვინდა ამ კარს რომ ვიუახლოვდებით, ეს კარი გაიღოს. ჩვენ შეგვიძლია დავდოთ ერთი ტრიგერი. მოდით რაღაც მაგალითი გავაკეთოთ. შემოვიტანოთ ერთი სპრაიტი, მას დავადოთ box collider 2D და იყოს ეს ისე ვთქვათ ობიექტი ტრიგერი. ნახოთ რა განსხვავება კოლიზიას და ტრიგერს შორის ვიზუალურად. ტრიგერში ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ, ასე ვთქვათ, ან არ დაგვიჭერს, არ გაგვაჭერებს, მაგრამ ევენტს მაინც გვაძლევს. ჩვენ შეგვიძლია ეს ობიექტი კონდეს უბრალოდ რაღაც ხილული უხილავი ობიექტი სცენაზე და გამოვიყენოთ სასურველი ლოგიკით. მაგალითად თუ ჩვენ აი ამ ადგილს გავსდით, ესე იგი აი ამ ადგილს გავსდით, სადაც კოლაიდერი დგას, ან შევიდეთ ამ კოლაიდერში, კოდში რაღაც შეიცვალოს, მაგრამ სადღაცას კარი გაიღოს, რაღაც გაიხსნას და ასე შემდეგ. მოდით
ტრიგერის დამშავის ფუნქციებს განვიხილოთ. ზუსტად იგივე ლოგიკა არის რაც collision enter-ის, ოღონდ უბრალოდ სხვანაირად იწერება. ფუნქცია თუ ჩვენ გვაქვს on collision enter-ი, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს on trigger enter-ი. და ეს ფუნქციებიც შესაბამისად collision-ს base სიტყვით შეიძლება და გახდება on trigger enter-ი. ოღონდ პარამეტრად გადაეცემა არა collision 2D, არამედ collider 2D. ანუ კონკრეტ პარამეტრად შემოგვდის კონკრეტულად ის collider-ი, რომელშიც შევედით, ასე ვთქვით. და მოდით დავაბეჭდინოთ ეს კოლიზიები ცოტა ხანი. დავაკომენტაროთ. და მოდით დავაბეჭდინოთ trigger-ის trigger enter 2D, trigger stay 2D, trigger exit 2D. ზუსტად იგივე ლოგიკაა. როდესაც trigger-ში შევდივართ, ანუ მოდით ვიზუალურად რომ ჩანდეს რაიმე sprite renderer დავადოთ. ესე იგი, ვთქვათ. დავაკვირდეთ logs. შევეთ trigger enter-ი მოხდა პირველად, როგორც ხედავთ, შემდეგ trigger stay, იმიტომ რომ ჩვენ ამ trigger-ში ვდგავართ და სულ შემოდის ამ ფუნქციაში და როდესაც გამოვა trigger exit. ჩვენ collider-ებს და უბრალოდ trigger-ებს გამოვიყენებთ ხშირად ჩვენს არსებულ თამაშში, იმიტომ რომ რაღაც ლოგიკები განვახორციელოთ, ასე ვთქვათ. ესეც სულ ეს იყო, კარგად წანდებოდით.